სურსათისთვის განკუთვნილი პლასმასის ერთჯერადი ჭურჭლის რეალიზაცია დღეიდან აიკრძალა. საუბარია ჩანგლებზე, დანებზე, კოვზებზე, ჩხირებზე, თეფშებზე, საწრუპებზე, სასმლის მოსარევებზე, ასევე გაფართოებული პოლისტიროლისგან დამზადებულ სასურსათო კონტეინერებსა და ჭიქებზე. 1 აპრილიდან ასევე ძალაში შედის პლასმასის მოხმარების შეზღუდვასთან დაკავშირებული კიდევ ერთი რეგულაცია. კერძოდ, სახელმწიფო შესყიდვებს დაქვემდებარებულ უწყებებს ეკრძალებათ პლასმასის ჭიქების, კონტეინერებისა და 3 ლიტრამდე მოცულობის პლასმასის ბოთლებში ჩამოსხმული სასმელების სახელმწიფო შესყიდვის განხორციელება. მოთხოვნების დარღვევა გამოიწვევს დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით, ასევე შესაბამისი პროდუქციის კონფისკაციას, ხოლო განმეორებითი დარღვევა უკვე 2000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. გარკვეული გარდამავალი პერიოდი იყო მიცემული ბიზნეს სექტორისთვის, ეს იყო 3 თვიანი პერიოდი, რომელიც იწურება 2026 წლის 1 აპრილიდან, შესაბამისად 2026 წლის 1 აპრილის შემდეგ შესაბამის სახელმწიფო უწყებებს ექნებათ უფლებამოსილება გაატარონ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომები. გარკვეული შეზღუდვები შედის ასევე ძალაში სახელმწიფო უწყებებთან მიმართებაშიც, კერძოდ სახელმწიფო შესყიდვებს დაქვემდებარებული უწყებები 2026 წლის 1 აპრილიდან ვეღარ შეძლებენ განახორციელონ სახელმწიფო შესყიდვა ისეთი სასმელების, რომლებიც ჩამოსხმული არის პლასმასის ბოთლებში, ასევე ვეღარ შეძლებენ შეისყიდონ პლასმასის კონტეინერები და ჭიქები.